ერთი წამით რომ წარმოვიდგინოთ სამყარო ფუტკრების გარეშე. როგორც აინშტაინი იტყოდა 4 წელში ადამიანის გადაშენდებაო და ის მეთოდები რაც ძველად იყო, თუნდაც 10 წლის წინ, დღეს ის აღარ გამოდგება. საზოგადოებრივი ცხოვრების წესი აქვთ. ისინი სხვადასხვა დღის ასაკის ფუტკარი სხვადასხვა მოვალეობას ასრულებს. კარგი დედა ანახეთ, გარბის დიდი გამორჩეული. თქვენთან ალბათ პატარებსაც ძალიან უყვართ მოსვლა. მოხარული ვარ, რომ ახალგაზრდა მეფუტკრეებად იქნებ ჩამოყალიბდეთ რომელიმე და კარგი იქნება. სკარომ დაიღუპა, უნდა აღმოვაჩინოთ მიზეზი, რომ განსხვავები არ დაგვეღუპოს. მეფუტკრეები ფიქრობენ, რომ სიცივე ღუპავს ფუტკარს, სიცივე ვერ ავნებს ფუტკარს. ამ დიდ თოვლობის შემდეგ პირველი რესპონდენტი ხართ ჩვენი, ვისთანაც მივედით, გავკვალეთ და ასე ვთქვათ.